Rogurunde șesrul de stradat kma. Opoziția Chavard Nilsa Samartlo da Sarchan o reforme bze sau obrobs na titkmit heli supleba Eurocau șerșe integrației stui sau țilebel pirobeb sisev ares rulebs. Clasicul gzaz gadian, ce gilet na hot muset mai gurgavia gzaz, odisat i sinia ce obodene de trebuie suverenul democratia, se ruța nebismieri mecanize pe romul este comandă regulă de asare, fiscul de animisat ce am căpana și mohtes democratii instituții națiuni, sa sa națiuni sovieti instituții, sa procuratorii sovieti instituții. Cam i careba, muset i scul de nas, ta am ușit pandu cupăve, sa ce omat suverenul lui căpana da, vii se au plebea, ce înseamnă și aerem. Sa zemă tot gaușe scălidan, ce am uepșineva, ta uze colapă, pe uși Ivanișu. Egalii de egare, ne-ai da, rais, mași, ne sa mești oși ce are, vada, rais suverenul inis, mă bădă la gata bodul, ho, ola, nu toți sunt de acolo. Ivanișul este al supleba, Ivanișul este partia, am zis, hararis, direuri, reforme vistuis. Ola, isini, dganan, planul, corumpirebul, ჯგუფებზე და ივანიშვილის კორუმპირებული დაჯგუფებით ევროკავშირში ისევ და ისევ ვერ შევალთ. Რეფორმების შესრულება კი არა, რაც ვიწერია რეკომენდაციებში, იმის საწინააღმდეგო აკეთებენ უკვე ამ ჯერზე. ქართველი ხალხი და ევროკავშირიც ცხანავის აღიქვამს და უყურებს როგორც ნაბიჯებს, რომელმაც უკეთესობისკენ უნდა შეცვალოს ჩვენი მოქალაქეების ცხოვრება. იმისათვის, რომ ათასობით და ათასობით ადამიანი არ გარბოდეს ქვეყნიდან, სიგარებისა და გაჭირვების გამო. Და რა თქმა უნდა, ჩვენ ვხედავთ ივანიშვილის რეჟიმის მიერ სრულუფლებელ ყოფას იმ ფუნდამენტური ცვლილებებისა, რომელიც განსახორციელებელია ამ მიმართულებით, მაგრამ ეს ცვლილება აუცილებლად განხორციელდება ქვეყანაში, ოღონდ ჯერ მოხდება პოლიტიკური ცვლილება. Პოლიტიკური ნების ნაკლებობას, მე მგონი, ეს სიახლე არ არის, სამწუხაროდ ეს ესე იყო და ეს რჩება აქამდე და ასევე არის ედგვარად ერთგოდი განსხვავებული ხედვა ხელისუფლებასა და იმ ცხრა პუნქტ შორის, რომელიც მიეცა საქართველოს, მაგალითად ეს შეეხება კონკრეტულად კეთილსინდისიერების შემოწმებას. ეს ჩაწერილი არის, როგორც მოიხსენებათ, ევროკავშირის შეფასებაში, მაგრამ ჩვენ ხელისუფლებისგან მისმენთ პოზიციას, რომ ისინი არაპირებენ ამის ფორციას. თუ ჩვენი მიზანი არის, რომ საქართველო წავიდეს წინ ევროკავშირში ინტეგრაციის გზაზე და ამ წირთვლის პროცესში მოხდეს რეფორმირება, ჩვენ უნდა გადავდგათ ეს ცხრა ნაბიჯი. ეს ცხრა ნაბიჯი ასევე ითვალისწინებს სასამართლოს რეფორმას, იმ სასამართლოში, რომლის სამი წარმო მომადგენელის არის დასანქცირებული ამერიკის შეერთებული შტატების მიერ კორუფციის ბრალდები. უზენაესი სასამართლოს განცხადება, რა თქმა უნდა, არის ნიშანი იმისა, რომ მათ ეს შენიათ პირველ რიგში ამ შემოწმების და სავარაუდოდ აქვთ შიში იმის, რომ შეიძლება მათ ვერ გადალახონ ეს ბარიერები, რომლებიც შემდგომ კომისიის ფარგლებში შემოწმდება, თუმცა დღეისათვის საქართველოში ეს არის ერთადერთი გამოსავალი, რითიც სასამართლო რეფორმები უნდა დაიწყოს და განხორციელდეს. იმიტომ რომ ჩვენ წლების განმავლობაში ხედავდით, რომ რუსიძე ამოწმებდა და უშოთ ფრიტიშვილის კეთილსინდისიერებას, ამ პირიქით, ან მიქაუტაძის კეთილსინდისიერებას, ისევ ეს კლანი ერთი ჯგუფი ამოწმებდა ერთმანეთის კეთილსინდისიერებას, რომელსაც კანონი მოითხოვდა. საბოლოოდ, რა თქმა უნდა, ნდობა ამ პროცესს არასდროს არ ჰქონდა. ხელისუფლების დამოკიდებულება იმდენად მტრულია ამ საკითხის მიმართ და ჩვენ ვნახეთ უზენაესი სასამართლოს განცხადებაც ასევე, რომ მე ვფიქრობ, რომ ამ პირობებში ნაკლებად მოსალოდნელია ხელისუფლებამ რამე პოზიტიური ნაბიჯი გადადგას, თუმცა თავისთავად საინტერესოა ის, რომ მოქმედი კანონმდებლობა უკვე თვალისწინებს მოსამართლეობის კანდიდატების კეთილსინდისიერების შემოწმებას. ეს საკანონმდებლო ჩანაწერია, არაფერი სიახლე ამაში არ არის. რამ გამოიწვია ხელისუფლების ასეთი აგრესია და გაღიზიანება, ჩემთვის პირადად უცნობია. Petingi e ținamdeg ba konstitucijul samartlebriu principeps ase apasevs premier ministri nacionalur mozdraobis iniciativas, romelits Nona Tsotsorias da Zurab Adeishvilis ukavshirdeba. Ვეთინგი ნამდვილად ეწინააღმდეგება არა მხოლოდ ფორმალურად ქვეყნის კონსტიტუციას, არამედ ის ეწინააღმდეგება პირველ რიგში ზოგად საზოგადო კონსტიტუციურ სამართლებრივ პრინციპებს. აქედან გამომდინარე, პირადად ჩემთვის, როგორც იურისტისთვის, არის ვეთინგი კატეგორიულად მიუღებელი. ვეთინგის მსგავსი რამ განხორციელდა საქართველოში 2004 წელს და რაც მოიტანა ამ ყველაფერმა, არის საზოგადოებისთვის ნათელი, ხო? ეს იყო სასამართლოს სრული დამორჩილება აღმასრულებელი ხელისუფლების მიერ, სააკაშვილი ადეიშვილის რეჟიმის მიერ. აქედან გამომდინარე, ვეთინგი არის მიუღებელი არამხოლოდ ფორმალური სამართლებრივი მოსაზრებიდან გამომდინარე, არამედ პირველ რიგში პრაქტიკული მოსაზრებიდან გამომდინარე. დღეს ადეიშვილის ყოფილი მოადგილე წოწორი ატარებს ვეთინგს მოლდოვაში. ყველა შეგიძლიათ ივარაუდოთ, როგორ დასრულდება ეს ვეთინგი, ჩვენთვის ასეთი პროცესები არის მიუღებელი. საქართველოში გადაწყვეტილებები მიიღება ქართველების მიერ. ეს არის პრინციპი, რომელიც არ გადაიხედება და ნებისმიერი ვეთინგი, მით უმეტეს, როდესაც ჩვენ ვხედავთ, რომ სადაც ეს პრინციპი დანერგეს, ის ადამიანები სასამართლოსთან დაკავშირებულ ყველა რეიტინგში არიან რამდენიმე ათეული ქულით უკან მსოფლიო რეიტინგებში, ბუნებრივია ჩვენ
მიბაძვა წარვაპირებთ იმ ქვეყნების, რომლებმაც უკან დაიხიეს ასეთ რეფორმების კეთებით. Და შესაბამისად, თუ კი ამას ემატება ის ეროვნული ამოცანა, რომ არასდროს უცხო ქვეყნის მოქალაქემა გადაწყვეტილებები საქართველოსთან დაკავშირებით არ მიიღონ და მიიღოს ასეთი გადაწყვეტილება ყოველთვის საქართველოს მოქალაქემ, მაშინ გასაგებია, რატომ არ ვეთანხმებით ვეთინს. პირველ რიგში უნდა შემოწმდეს ქონების წარმომავლობა, ორგანიზებულ დანაშაულში ჩართულობა, განსაკუთრებით იმ ადამიანების, რომლებიც კლანთან არიან კავშირში და რა თქმა უნდა კეთილსინდისიერების შემოწმება. Მე ვთავაზობ ხელისუფლებას და ყველა პოლიტიკურ პარტიას, ძალას, საპარლამენტო, ასე ვთქვათ, უმრავლესობას თუ ოპოზიციას, ხარი დაუჭიროს ბეტინგის სისტემას იუსტიციის უმაღლეს საბჭოში. Იუსტიციის უმაღლესი საბჭო, ეს არის ორგანო, რომელიც უნდა იყოს სრულიად დამოუკიდებელი და ეს არის ორგანო, რომელიც ახდენს ადმინისტრირებას, მართვას და კოორდინირებას სასამართლო სისტემის. ერთი მხრივ, როდესაც ნაცნობობა გამოდის და რაღაც ვეტინგს გვთავაზობს, ცოტა უხერხულია ნაცნობობისგან ამსგავსი მოწოდებები, იმიტომ რომ ნაცნობობა არის ის პოლიტიკური პარტია, რომლის ხელისუფლებაში ყოფნის დროსაც, რომლის რეჟიმაც ეს უბედურება სასამართლოში შექმნა. Რა პრიორიტეტებს მოიცავს ამერიკის შეერთებული შტატების 2025 წლის ბიუჯეტის პროექტში საქართველოსთვის გამოყოფილი დახმარება და რატომ შემცირდა ის 8 მილიონი დოლარი? შეფასებები კეთდება ქართულ პოლიტიკურ სპექტრში. Მე ვერ გეტყვით ამ საკითხებზე გადაწყვეტილებას იღებს ამერიკის შეერთებული შტატები. თქვენ იცით, რომ ამ დაფინანსების ძალიან დიდი ნაწილი მიემართება არასამთავრობო ორგანიზაციებზე. არასამთავრობო ორგანიზაციებმა იმედები გაუცრიეს ამერიკის სახელმწიფოს შარშან წინ, შეიძლება ეს გახდა დაფინანსების შემცირების მიზეზი. საქართველოს მიერ განხორციელებული რეფორმები არის პირდაპირ კავშირში ჩვენ საერთაშორისო პარტნიორების იმ ტექნიკურ დახმარებასთან, რომელსაც გამოყოფენ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები. ნებისმიერი ტექნიკური დახმარება, რომელიც მოდიოდა საქართველოში კანონის უზენაესობის, დემოკრატიის, სამოქალაქო სტანდარტების განკუთვნილების კურსით, ეს იყო საქართველოს მოქალაქეების მიმართ განხორციელებული კეთილი ჟესტი, ნაბიჯი და რა თქმა უნდა ძალიან სამწუხაროა, რომ ხელისუფლების ამ დამოკიდებულების გამო შესაძლებელია ტექნიკური დახმარებების შემცირება. ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან დაფინანსების მოცულობა მიბმული არის ხოლმე, ასევე კეთილგანწყობაზე და პარტნიორი ქვეყნის მიმართ. მოცულობის შემცირება შეიძლება არ იყოს გიკული, მაგრამ შეიძლება რაღაც დინამიკას აჩვენებდეს, რომ რაღაც არ არის კარგად ორ ქვეყანას შორის ურთიერთობაში. ამერიკის შეერთებულ შტატებს დიდი ხნის წინ აქვს გაცხადებული თავისი, ასე ვთქვათ, მყარინება, რომ საქართველოს მხარდაჭერა აღმოუჩინოს, თუმცა ეს ბოლო პერიოდის მტრული, ვიტყოდი მტრული დამოკიდებულება ხელისუფლების მაღალი თანამდებობის პირების მხრიდან USAID-ის მიმართ თუ ამერიკის შეერთებული შტატების მიმართ, მაგალითად ჩინეთის და ამერიკის შეერთებული შტატების ერთმანეთთან შეპირისპირება, ხო? შეიძლება მსგავსი ტიპის მესიჯები ახდენდეს გავლენას ორ ქვეყანას შორის თანამშრომლობაზე. საქართველოს პროკურატურამ ზურაბადეიშვილის დაკავებისა და საქართველოში ექსტრადირების მიზნით გერმანიისა და ბელგიის კომპეტენტურ უწყებებს მიემართა. მიზეზი ზურაბადეიშვილის ვიზიტია გერმანიის ბუნდესტაგში და მისი შეხვედრები ევროკომისიაში, რაზეც ქართულმა მხარემ შეშფოთება გამოხატა. ამასთან საქართველოს მთავრობის განცხადება, სადაც ქართული მხარე იმიც გამოთქვამს, რომ უკრაინის ხელისუფლება გადახედავს გადაწყვეტილებებს, რომლებიც ეწინააღმდეგება მეგობრულ სულისკვეთებას და გადასცემს საქართველოს იმ დამნაშავეებს, რომლებიც უკრაინის ხელისუფლებაში მაღალ თანამდებობებს იკავებს. Ben Ukrainis Radas frakcija khalkhis msakhuris tavmchdomare David Arakhamia ekhmaureba da urtiertobebis normalizebistvis sakutar pirobebs aqenebs. Sakitkhs socialur kselshi ekhmaureba sakartvelos parlamentis tavmchdomare. Ukrainis mtavrobis mier kartveli kriminalis shepareba da generaluri prokuroris mrchevla danishna aseve Adeishvilis bolodroindeli ofitsialuri shekhvedrebi Germaniasa da Evrokavshiris sakhelisuflebo institutebshi arastor signalebs gvigzavnis, romlebits dzirs utkhris demokratiuli tsvlilobebis ken mimartul saertashe სათანამშრომლობას წერს შალვა პაპუაშვილი. ეს არის დამოკიდებულება, რომელსაც აჩვენებს კონკრეტულად ეს წარმომადგენელი უკრაინის ხელისუფლების, რაც ძალიან დასანანია, ძალიან სამწუხაროა. ეს არის 600-ზე მეტი მხარდაჭერილი აქტი, რეზოლუციები და სხვა დოკუმენტები, სხვა გადაწყვეტილებები. ეს არის ძალიან ფართო ჰუმანიტარული დახმარება. როდესაც ასეთ ფონზე კეთდება ასეთი გაუგებარი განცხადებები, ეს ამყარებს ჩვენს რწმენას იმასთან დაკავშირებით, რომ რაღაცები არ ხდება ისე, როგორც უნდა ხდებოდეს. თუმცა უკრაინა დღეს არის
ძალიან ძიმე ვითარებაში უკრაინელი ხალხი არის ომის მდგომარეობაში, ძალიან ძიმე მდგომარეობა უკრაინაში ახლა გამომდინარე ჩვენ პირველ რიგში პატივცემთ, რა თქმა უნდა, უკრაინელ ხალხსა შესაბამისად აპირებთ არახამიასთან თუ სხვა პოლიტიკოსებთან პოლემიკაში შესვლას, როდესაც ხდებოდა საქართველოდან უკრაინის ელჩის გაწევა. Absolutorat gaugebari iqo es gadazqoteleba. Odesas praktikulat gaazebes chveni elchi Ukrainidan sababi iqo titkos momogda mdgomareobashi Mikhail Saakashvilis qopna, kho no dges Ghemilis Mogrelis ki agar aris ukve es sababi, kho shegakselebt ganzkhadebebs meore frontan dakavshirebit, kho Podolyakis Danilovis ta sqvebis ganzkhadebebs shegakselebt imats rom ცებნილები დამნაშავეები დღეს უკრაინაში კლავას იკავებენ მაღალ თანამდებობებს. რა თქმა უნდა, ეს არ შეესატყვისება იმ მეგობრულ ურთიერთობებს, ისტორიულ მეგობრულ ურთიერთობებს, რომლებიც არსებობს უკრაინელ და ქართულ ხალხებს შორის. ჩვენ კიდევ ერთხელ მოუწოდებთ უკრაინის ხელისუფლებას მიიღონ ისეთი გადაწყვეტილებები, რომლებიც ხელშეუწყობს ამ ისტორიული მეგობრობის კიდევ უფრო მეტად გაღრმავებას და ხელს არ შეუწყობს პირიქით ხალხების ქვეყნების ხელოვნურად დაშორებას. ეს არის ფუნდამენტური საკითხი. ეს არის ღირებულებების საკითხი და ამიტომ ვაქცევთ ამ ხალხურ ყურადღებას ჩვენ ადეშვილის ვიზიტს ბრიუსელში და ბერლინში. ჩვენ გვაინტერესებს რამდენად მყარია ღირებულების საქმე ევროპულ ბიუროკრატიაში, ამიტომ გვაქვს ასეთი მძაფრი რეაქცია ამ ვიზიტზე. ეს არის ჩვენი მთავარი საკითხი. ჩვენ უნდა დავწმუნდეთ, რომ ევროპული ბიუროკრატია არის სამართლის უზენაესობის სამართლებრივი სახელმწიფოს პრინციპის ერთგული. Მე წარმოვადგენ აქ საქართველოს მოქალაქეს და საქართველოს მოქალაქე რაც დამაბარა, რატომ არის საწვავიო ძვირიო ეხა ხნათოსმა მოდისო და ასე ძვირი რეგიონში საქართველოში და რატომ ძვირდება ლანახევრით მომენტალურად საქართველოში როგორც კი შემოდის, აი ამაზე დამაბარა პასუხი. თუ ამაზე პასუხს სუდია ძალიან, რომ თქვენ გაინტერესებთ ის საკითხი, რომელიც ხალხს არ აინტერესებს. ლოვანესია თავარი ოპოზიციონერის მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლება და ყველას კარგად უნდა გვესმოდეს, რომ მათ შორის ფასები რომ ძვირდება და ეკონომიკას პრობლემა აქვს, თუ ვინმე შეუძლია მოგვარება, დიახ, ეს არის პრეზიდენტ სააკაშვილი, ვისაც ეს ერთხელ უკვე გაუკეთებია. ამიტომ ის რომ ცივილიზებული სამყარო ითხოვს პრეზიდენტ სააკაშვილის თავისუფლებას, ეს ნორმალურია. ის რომ ადეშვილი მაგალითად ვიხილეთ ყველა მერთად გერმანიაში რაღაც ოფიციალურ შეხვედრაზე, ეს არის ოცნების უსუსურობის დადასტურება. გერმანია არის ქვეყანა, რომელთან ჭიდრო თანამშრომლობითაც და ძალიან საფუძვლიანადაც ამაყობდა ხელისუფლება და გერმანიის მსგავს პარტნიორ ქვეყანას ვერ უხსნიან სათანადოდ, რომ ადეშვილი არ უნდა იჯდეს რაღაც ოფიციალურ შეხვედრაზე. ქართულმა ოცნებამ თუ ვინმეს ან რამეს უნდა დააბრალოს ზოგადად ის, რომ არც ინტერპოლი, არც ევროჯასტი, არც ერთი პარტნიორი სახელმწიფო არ ითვალისწინებს საქართველოს სასამართლოს გადაწყვეტილებებს. ეს არის სწორედ ქართული ოცნების ბრალი და არც უკრაინის ბრალი და არც უკრაინის ხელისუფლების ბრალი. თუ ევროპაში არ არის ორმაგი სტანდარტები და დამოკიდებულება, ცხადია ყველა დამნაშავე და ძებნელი კანონის მიერ უნდა იქნეს გადაცემული ხელისუფლებისათვის, რომელიც ითხოვს მის გადმოცემას და არა მოუწოდოს ბენეფისები ევროპულ დერეფნებში და რაღაცა მიაღებინოს მონაწილეობა ძალიან მნიშვნელოვან პროცესებში. ეს არის ძალიან ცუდი დამოკიდებულების გამომჟღავნება, ეს არ არის კანონის უზენაესობა. ჩვენ უკრაინელ ხალხს და უკრაინოს სახელმწიფოს მხარს უჭერთ დღემდე და სამწუხაროდ სამხრივი მეგობრობის რეჟიმში ვაგრძელებთ ურთიერთობებს არახამიას, რომელიც თავისი უხამსი განცხადებებით არახალია, პასუხს ახლა არ გავცემთ. სააკაშვილი და ზურაბადეიშვილი არიან ქართული სასამართლოს მიერ ცნობილი კრიმინალები, ეს დადასტურებულია სხვადასხვა განაჩენით, შესაბამისად აქ საუბარი ვერ იქნება ვერანაირ სასჯელის მოხდის პროცესში, წყვეტაზე და მის სადმე წასვლაზე ან გადაცემაზე. რაც შეეხება ზურაბადეიშვილს, ჩვენთვის არის კატეგორიულად მიუღებელი და შეურაცხმყოფელი, რომ ზურაბადეიშვილი როგორც კრიმინალი დასეირნობს თავისუფლად ევროპის სხვადასხვა ქვეყანაში და მოითხოვთ უფრო საფუძვლიან განმარტებას, რატომ ხდება ეს, გადმოეცეს საქართველოს სამართალდამცველ ორგანოებს. მე არ მინდა პოლემიკაში შევიდე დავით არახამიასთან, მინდა უკრაინას მშვიდობა უსურო. წლების განმავლობაში სამწუხაროდ უკრაინა იქცა თავშესაფარად კრიმინალების, ასევე ძალიან ცუდი იყო ევროპულ ქვეყნებში
იმ კრიმინალების ვიზიტები, რომლებსაც კონკრეტული მძიმე დანაშაულები აქვს ჩადენილი ქვეყნის და ხალხის წინაშე, შესაბამისად ესეც რა თქმა უნდა აზიანებს იმ ურთიერთობას, რომელიც ჩვენს ევროპელ პარტნიორებთან გვაქვს. ძალიან კარგია, რომ ამ საკითხის აქტუალიზაცია მათ შორის ირაკლი კობახიძის პრემიერობის პერიოდში განსაკუთრებულად მოხდა. იქიდან გამომდინარე, რომ ეს ადამიანი, პირველი პრემიერი, ისევე როგორც ხვევი, ჩვენი გუნდის წევრები, სამართლიანობის პრინციპთან დაკავშირებით განსაკუთრებულ პოზიციას გამოხატავენ და ჩვენ ასე ვიქცევით, იმიტომ რომ სამართლიანობა ქვეყნის შიგნით და სამართლიანობა ქვეყნის გარეთ. ჩვენ მეგობრებთან ურთიერთობაშიც არის ჩვენი უპირატესი მოთხოვნა. ახლა ბურთი არის ჩვენი კოლეგების მოედანზე, რამდენად გამოიჩენენ ისინი საქართველოს მიმართ პატივისცემას. არახამიას ასეთ დამოკიდებულება არის იმ არამეგობრული დამოკიდებულების გაგრძელება, რაც არამხოლოდ არამეგობრულობას, არამედ მტრობას ნიშნავს ამ ქვეყნისას. და მე იმეც ვიტოვებ, რომ მისი თანამზრახველების აი ამ საკითხში ასეთი დამოკიდებულება ვერასდროს მაინც მიუხედავად ამ ყველაფერსა ვერ შეარტყევს ორი ხალხის ისტორიულ მეგობრობას. როდესაც მეგობარი ქვეყნის პროკურატურიდან მოდის მსგავსი შეტყობინება, რა თქმა უნდა, ეს უნდა იყოს გათვალისწინებული, მით უმეტეს რომ ქართული და გერმანული პროკურატურა უკვე დიდი ხანია თანამშრომლობს სხვადასხვა საკითხებზე. მიუხედავად ამისა, ჩვენ მაინც ვიმედოვნებთ, რომ უკრაინა, როგორც საქართველოს მეგობარი სახელმწიფო, ახლა მაინც გაითვალისწინებს იმ ფაქტორს და იმ უხერხულობას, რომელიც მსგავსი ადამიანების კონკრეტულ თანამდებობებზე, სახელმწიფოებრივ თანამდებობებზე დანიშნას უკავშირდება. იმედი გვაქვს ყოველ შემთხვევაში, რომ ევროპა ევროპულ ირეგულირებებს არ გადააყოლებს ადეიშვილს. მადლობა საქართველოს მთავრობას და განსაკუთრებით პრემიერ-მინისტრ ირაკლი კობახიძეს, რომელმაც სწორედ სამართლიანობის პრინციპიდან გამომდინარე მიიღო გადაწყვეტილება და მიმართა შესაბამის სახელმწიფოებს, რომ სამართლიანობის აღდგენის პრინციპის შესაბამისად და პარტნიორული ურთიერთობიდან გამომდინარე სახელმწიფოებმა ნება იბოძონ და როგორც ჩვენ არაერთხელ გადავეცით სხვა სახელმწიფოებს, პარტნიორ სახელმწიფოებს, მათ მიერ დანაშაულად გამოცხადებული პირები, ასევე ნება იბოძონ და საქართველოს მართლმსაჯულების მიერ დამნაშავედ გამოცხადებული პირი და პირები გადმოსცენ საქართველოს. ბუქარესტში საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის ვიზიტი გრძელდება. საპარლამენტო დელეგაციის წევრები სენატის თავმჯდომარეს შეხვდნენ, განიხილეს ორი ქვეყნის ურთიერთობები და ქვეყნის ევროპული მომავალი. აქცენტი გაკეთდა ევროკავშირთან მოლაპარაკებების გახსნაზე. მქონდა ძალიან საინტერესო საუბარი სხვადასხვა განზომილებაზე ჩვენი ურთიერთობების და არამხოლოდ ჩვენი ურთიერთობების, ზოგადად რეგიონში არსებული ვითარების, ასევე საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანებაზე და იმ მოლოდინებზე, რომელიც ჩვენ გვაქვს წრის ბოლოს მისახებ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით. მან თქვა, რომ შუადერეფნის განვითარება ასევე ძალიან სარგებლიანი იქნება ქართულ-რუმინული ეკონომიკური ურთიერთობების განვითარებისთვის. ასევე საუბარი ჰქონდა, რა თქმა უნდა, შავი ზღვის ინტერნეტ კაბელზე მსგავსი სტრატეგიული მნიშვნელობის პროექტები აუცილებელია იმისათვის, რომ ეს კავშირი, ასე ვთქვათ, ფიზიკური კავშირი საქართველოსა და ევროკავშირს შორის, ევროკავშირის წევრ ქვეყანას შორის არსებობდეს. საქართველოში ხედავენ ისინი ძალიან ერთგულ მეგობარს და შესაბამისად მათი მხარდაჭერა ჩვენი საგარეო პოლიტიკური მიზნებისთვის იქნება ძალიან კაფი. რუმინეთი არის საქართველოს მტკიცე მხარდამჭერი, ჩვენ გვაქვს სტრატეგიული თანამშრომლობა და ეს ურთიერთობა უკვე სამოქმედო გეგმაში აისახება. მნიშვნელოვანი არის ის მხარდაჭერა, რომელსაც რუმინეთი უცხადებს საქართველოს ევროინტეგრაციის, ევროატლანტიკური ინტეგრაციის მიმართულებით. ამ მხრივ მნიშვნელოვანი არის ის ცხრა ნაბიჯი, რომელიც ევროკომისიის მხრიდან აქვს საქართველოს მინიჭებული. ჩვენ მომდევნო პერიოდს, რა თქმა უნდა, აქტიურად გამოვიყენებთ იმისთვის, რომ ყველა ეს რეკომენდაცია შესრულდეს. რა თქმა უნდა, რუმინეთის მხარდაჭერა იქნება განსაკუთრებით მნიშვნელოვანი. ჯანდაცვის ახალი მინისტრის პირველი სამუშაო დღე მიხელ სარჯელაძე თანამშრომლებს პირადად პრემიერ-მინისტრმა წარუდგინა და კიდევ ერთხელ განუმარტა, თუ რატომ შეარჩერა არჩევანი მის კანდიდატურაზე. სამინისტროში წარმოადგენა ბატონო მიხელ სარჯელაძე, მქონდა შეხვედრა სამინისტროს წარმომადგენლებთან, კიდევ ერთხელ ვისაუბრე მასშტაბის იმ კრიტერიუმებზე, რომლებიც აბსოლუტურად დაეთო ამ გადაწყვეტილებას. მქონდა საკმაოდ ფართო კონსულტაციები, ინდივიდუალური კონსულტაციები, ვიდრე არჩევანი შეჩერდებოდა ბატონ მიხელზე. მთავარი კრიტერიუმი ფიქრობენ არის კომპეტენცია და კეთილის ინდივიდუალება, რაც განსაკუთრებულად გამოარჩევს ბატონ მიხელს. შესაბამისად, მე ვფიქრობ, რომ ის კმა საუბრობს
ministri, romelis sarjolobrivat gauzqveba. Me kidev ertkhel minda sajarod madloba gadaukhado premier-ministrs Irakli Qobakhidzes gamotsxatebuli ndobistvis, uzarmazari ndobistvis, es gansakutrebuli pasukhizmdebloba, chemtvis pasukhizmdebloba, romelsats ganapirobebs ertis mkhrev ეს ნდობა და მეორეს მხრივ ზოგადად დარგის სპეციფიკა ეს არის რა თქმა უნდა უმნიშვნელოვანესი სამინისტრო უმნიშვნელოვანესი მისიით და უმნიშვნელოვანესი ფუნქციებით რომელიც უშუალოდ აი ყველაზე ახლოს მყოფი მომსახურებაა ჩვენი ქვეყნის თითოეული მოქალაქისა ყველაზე მეტად მტკივნეული ყველაზე მეტად საჭირო და აქედან გამომდინარე გვესმის კარგად და ვაცნობიერებთ იმ პასუხისმგებლობას რომელიც თანსდევს ამ თანამდებობას ერთი რაც შემიძლია ვთქვა უპირველესი ინსტრუქცია რომელიც მიღებული მაქვს პრემიერ-მინისტრისგან გახლავთ ის რომ რაც შეიძლება მეტი ჩართულობით საზოგადოების როგორც სამედიცინო საზოგადოების ისე ყველა დაინტერესებულ პირთა ჩართულობით გადაწყვეტილებების მიღება და მაქსიმალურად გახსნილობა ეს არის მთავარი მახასიათებელი რომელიც იქნება დამახასიათებელი ჩვენი მუშაობისთვის რაც შეეხება კონკრეტულ გეგმებს ამაზე ალბათ დამჭირდება გარკვეული დრო გასაცნობად რეალურად არსებული მდგომარეობისა და ამის მიხედვით რა თქმა უნდა მე შემეძლება უფრო უახლოეს მომავალში კონკრეტული პასუხები და კონკრეტული ინფორმაცია მოგაწოდოთ იმასთან დაკავშირებით თუ როგორია სამომავლო ხედვა ცალკეული საკითხების ცალკეული პრობლემების გადაჭრისა. თავდაცვის სამინისტროს სერჟანტის როინ შავაძის მკვლელობაში ბრალდებულების საქმეზე დღეს ნაფიცმა მსაჯულებმა ვერდიქტი უნდა გამოაცხადონ. ყველა ნეიტრალური მტკიცებულებით დასტურდება, რომ ალი პალაცის არანაირი დანაშაული არ ჩაუდენია, ბრალდების ხარი არის დარჩენილი ორადორი მოწმის ჩვენების იმედად, ეს ის მოწმეები არიან, რომლებმაც გამოძიების ეტაპზე ძალიან ბევრჯერ შეცვალეს ჩვენებები, მოვიდნენ სასამართლოში და დაადასტურეს საკუთარი პირით თქვეს, რომ აქამდე არასწორი ინფორმაცია დააფიქსირეს. ასეთი მოწმის ჩვენების სანდოობაზე საუბარი კი ზედმეტია. მათი ჩვენებები ეწინააღმდეგება ერთმანეთს, მათი ჩვენებები ეწინააღმდეგება სხვა ნეიტრალურ დამაჯერებელ მოწმეთა ჩვენებებს და ეწინააღმდეგება სხვა მტკიცებულებებს, მათ შორის საქმეში არსებულ ფარულ ჩანაწერებს. ფარული ჩანაწერები სარსახად ადასტურებს, რომ ალი ფალაძეს არ ჩაუდენია არც ერთი ბრალა წარგერილი ქმედება. მას არ ჩაუდენია განზრახ მკვლელობის ორგანიზება, არ ჩაუდენია უკანონო დაკავების ორგანიზება და მას ასევე რა თქმა უნდა არ ჩაუდენია უფლებამოსილების გადამეტება. ჩვენ ველოდებით ამ საქმეზე გამომართლებელ ვერდიქტს. ჯერა რომ საზოგადოება გასცემს პასუხს და დღეს გააკეთებს არჩევანს, რომ მათ სურთ სამართლებრივ სახელმწიფოში ცხოვრება, ისეთ სახელმწიფოში ცხოვრება, სადაც ადამიანებს ასამართლებს სასამართლო მტკიცებულებების ფონზე და არა ძალაუფლების მქონე ჩინოვნიკები, რომელთაც შეუძლიათ ერთპიროვნულად მიიღონ გადაწყვეტილება სასტიკად სცემონ ადამიანი და შემდგომ ქუჩაში სახალხო სანახაობრივი გზებით ჩაცხრილონ. არაერთი მტკიცებულება არსებობს, მათ შორის დოკუმენტური მტკიცებულებები, სატელეფონო კომუნიკაციების თვალსაზრისით, ფარული ვიდეო აუდიო ჩანაწერები და მათ შორის რაც მნიშვნელოვანია, რამოდენიმე სპეცრაზმერმა 15 წლის შემდგომ გადაწყვიტა რომ ეღიარებინა დანაშაული და ეს ადამიანები თანამშრომლობდნენ გამოძიებას. ერთადერთი მოლოდინი გახლავთ ის რომ ვერდიქტი იქნება გამამტყუნებელი, გამომდინარე იქიდან, რომ ნაფიც მსაჯულთა შემადგენლობა უბრალოდ ფიზიკურად თვალს ვერ დახუჭავს იმ მტკიცებულებებზე, რომელი მტკიცებულებებით წარადგინა ბრალდების ხარი. გელაჩის სარეაბილიტაციო საკონსერვაციო სამუშაოები გრძელდება სამონასტრო კომპლექსში საერთაშორისო სპეციალისტების მორიგი ჯგუფი იმყოფება, ექსპერტებმა ჟურნალისტებს მოკვლევის პირველადი დასკვნა გააცნეს. ყველა ის კრიტიკული კერა, რომელიც მონიშნული იყო გელაჩში და ანუ ის კერები, რომლებიც მხატვრობის კუთხით არის მძიმე მდგომარეობაში, მათ თქვეს, რომ დაუწყებენ უკვე მას გადაუდებელ საკონსერვაციო სამუშაოების ჩატარებას. რაც ძალიან კარგი ამბავი, იმიტომ რომ კედელი იძლევა ამის საშუალებას, რომ ჩვენ მხატვრობასთან მუშაობა შევძლოთ. და მოხდება პირველი დაწესებები დღეს. უკვე მასალების და სამუშაოების უკვე ჩატარება ამ კრიტიკულ კერებზე. კედლის ხატრობის ჯგუფი, რომელსაც ხელმძღვანელობს ჩვენი ინგლისელი კოლეგები, ასევე ჩამოსულია უკვე მოზაიკის ჯგუფი, ძალიან დიდი პროფესიონალის ბატონ არტის ხელმძღვანელობით, აქვეა მაქს პლანკის ინსტიტუტის დირექტორი ბატონ ვოლფი, სამეცნიერო საბჭოს ხელმძღვანელი საერთაშორისოსი, არავინ არ უნდა წარმოიდგინოს, რომ ერთ წუთში ეს ყველაფერი შეიძლება ცვლება, ამიტომ საჭირო არის რომ იყოს ძალიან სწორად დაგეგმილი პროცესი. ერთ შემილე ყოველას უთხრა, რომ ყველა ნაბიჯი რაც აქ ხორციელდება, არის ძალიან დეტალური სამეცნიერო კვლევის შემდეგ. პირველი წლის ჩასვლამ დაადასტურა და ეს უკვე ჩუბინაშვილის ახალი დასკვნით კიდევ ერთხელ არის ხაზგასმული, რომ არ არის ამ წუთებშიც არ არის
შესაბამის კლიმატური პირობების პირობებში დაცული ინფილტრაციისგან ორივე ტაძარი, ორივე მოხატული ტაძარი, რაც რა თქმა უნდა მდგომარეობის გაუარესებას იწვევს. რამდენადაც მიმდინარეა და რამდენადაც ყოველწუთიერი არის საფრთხე, რომელიც შეიძლება განმეორდეს ნებისმიერ დროს, ეს ტემპი უნდა დაჩქერებულიყო ცხადია და ჩვენ უნდა ვიცოდეთ კონკრეტულად დღეს, როდესაც უკვე მისია ჩამოსულია, თუ როდის დაიწყება ინსტალაცია დროებითი გადახური. სამწუხაროდ ეს მიუხედავად აპირებისა, რომ მარტის თვეს დასაწყისში ეს გაკეთდებოდა, ვერ ვხედავთ ამას და გუნდოვანია საერთოდ როდის არის დაგეგმილი. არა და არის ფიზიკური სამუშაოებისთვის ხელსაყრელი პერიოდი კლიმატურად გელაჩი, შესაბამისად ის გადაუდებელი სამუშაო, რაც პირდაპირ 15 თებერვლის წერილში იკომოსით არის განსაზღვრული, რომ დაუყოვნებლივ უნდა შესრულდეს, უკვე დაგვიანებული. რომის პაპის მიერ გაკეთებული განცხადებების გამო უკრაინის საგარეო საქმეთა სამინისტროში ვატიკანის წარმომადგენელი დაიბარეს. ინფორმაციას ამის შესახებ ევროპეისკაია პრავდა ავრცელებს. სამინისტროში ვიზიტის დროს ელს შეატყობინეს, რომ უკრაინაში იმედგაცრუებულები არიან პაპის სიტყვებით, რომელმაც საუბარში უკრაინის მიერ თეთრი დროშის აღმართვის გამბედაობა ახსენა. სამინისტროს განცხადებაში აღნიშნულია, რომ კიევი რომის პაპისგან ელოდება ისეთ განცხადებებს, რომლებიც მსოფლიო საზოგადოებებს გაერთიანებისაკენ მოუწოდებს. უწყების ცნობით უკრაინაში ვატიკანის ელჩს კიდევ ერთხელ შეახსენეს მშვიდობის ფორმულა და უკრაინის სურვილი მიაღწიოს მშვიდობას, რომელიც სამართლიანი და გაეროს წესდებით პრინციპებზე დაფუძნებული უნდა იყოს. რომის პაპის განცხადებას გამოეხმაურა ნატოს გენერალური მდივანი. რომის პაპმა ფრანცისკემ შეიცარიული გამოცემისთვის მიცემულ ინტერვიუში თქვა, რომ უკრაინას უნდა ჰქონდეს თეთრი დროშის აღმართვის გამბედაობა. იენს სტოლტენბერგმა რომის პაპის განცხადებაზე როიტერთან ინტერვიუში ისაუბრა და თქვა, რომ თუ სურთ მიაღწიან გრძელვადიან სამშვიდობო გადაწყვეტას მოლაპარაკებების გზით, მზისკენ გზა უკრაინის სამხედრო მხარდაჭერაზე გადის. ნატოს გენერალურმა მდივანმა აღნიშნა, რომ რაც მოლაპარაკებების მაგიდასთან ხდება, განუყოფლად არის დაკავშირებული ბრძოლის ველზე სიძლიერესთან.